ღვთისმშობლისა და წმინდისა თავმოწამსა ძლევა შემოსვლისა საკვირველისა გიორგისა და დავითა კონსტანტინესი თეოდორე ირონისა დიმიტრი თესალონიკელისა წმინდისა დებისაჩვენისა ნინოსიკა და მამისაჩვენისა ივანე პროტესტანტთა და წმინდათა შემოწამეს და გვაცხობენ ჩვენ ვითარცა სახიერა ისომელია ფარველ ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანის ქრისტეს ეკლესიის იგი არის ჩვენი ქვეყანა არის ღვთისმშობლის წილხვედრი და ყოველი ქართველი ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანი არის ბედნიერი და ბედნიერები ვართ ჩვენ რომ აი ესეთ საფარველ ქვეშ ვარ ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის მე ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი ოდნავ ჩამოწევ და მეუთხემები ოდნავ ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი ესე იგი საფთის ეტყველო წიგნებში საფთის მსახურე წიგნებში ჩვენ ხშირად ვკითხულობთ გალობთ რომ ღვთისმშობელი არის მთა, ღვთისმშობელი არის კიბე, ესე იგი ძველ აღთქმაში რაც მინიშნებები იყო, ღვთისმშობელი არის ის ღრუბელი, რომელიც ისრაელს, ესე იგი სიმბოლოები იყო ეს ღვთისმშობლის, უნათებდა ღამე და უდაბნოში აგრილობდა, ეფარებოდა ზეს და აგრილობდა ისრაელს. ესე იგი იმის სიმბოლოა, რომ ღვთისმშობელი არის ყველა მორწმუნეს ფარველი, განსაკუთრებული ფარველი ძმანი და და. მე დღეს არ შეიძლება რომ არ შევეხო ხა იმ თემას, მთელი საქართველოს მართლმადიდებელი რევრი, სასულიერო პირები ორთulis კანონებას ელოდებიან. ერთს ჩემი და მეორეს იმის ვინც ვიცი, ვინც ცილი დამწამა რო თითქოს ჩვენ მარტომე არ ვართ ხო უამრავი სამგებლოება, მათ შორის მე მემზადები განხეთქილებაში. მე ვახსენებ უსინდისო წამოწდა, მაგრამ ეხლა ვფიქრობ რომ კი წამოწდა, მაგრამ რა უნდა როგორ უნდა შევაფასო ახლა ეს. მე ვფიქრობ ასე, ჩემო ძვირფასო. რაღაც ხდება ანტიქრისტიანულმა ძალებმა სხვადასხვა სფეროში ხალხს დაავალოს, რომ არიონ სიტუაცია. მე ამას ასე ვუყურებ, ჩემი აზრით. და ჩემი აზრით ამათმა მიიღეს დავალება, რომ არიონ სიტუაცია ეკლესიაში. მე ასე ვფიქრობ, ეს ჩემი აზრი. გამოვიდა ახლა ეს სულ არ ვიდოდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ისეთი რაღაცები თქვა, ისეთი ცილი დამწამა ამ კაცმა, რომ არავსნა ეხლა ვეოში არ არის, დიდები კიდე გაიგებთ, მაგრამ ახალგაზრდებია, პატარებია, ბავშვებია. მოკლედ გამოვიდა ერთი იბერი მერკვირაძე. დამამახსოვრდა, რომ იბერი საქართველოს ნიშნავს მერკვირი უდიდესი წმინდანია და გამოვიდა და ესეთი მოკლედ მიწასთან გამასწორა. რა არ მიწოდა, რა არ და მაგრამ კომენდიანტი კაცი გამოდგა, იმიტომ რომ სასაცილო ადამიანი გამოდგა, იმიტომ რომ მიწასთან მასწორებს. თან ცილს წამებს, რომ თითქოს მე ვამბობ, რომ ვეფხვის თაოსანში წერია შოთამისთავრები ჩემზე დაწერა მამა ალექსანდრეზე, რომ ავაშენებო აქ ტაძარსო. ანუ და ახლა ამას დაგიმტკიცებთო და მოყავთ აქ პატრიარქი რო გვესტუმრა ის სიტყვა და იქ ესე იგი დიდი სიხარულის გამო ჩვენ ვამბობ, რომ ხუმრობ და ვხალისობ, გამიგე? და ეს ჩათვალა ნუ ეთქობა ან იუმორისტობა არა, ეს ჩათვალა ან ბოროტად ამბობს, რომ თითქოს მე ამას ვამბობ. მე რო ამას ვამბობდე, ავლიპა ზურაბიშვილს ესეთ პაციენტი არ ეყოლებოდა. ვინ დამაჩერებდა ანა წამიყვანდნენ საგიჟოში, ხო? მაგრამ ეს ივერი კიდე დაანებდა თავს.
იმას როგორ არ ცხენია მამავს არ ვასახელებ ყველა ვიცით უბება რადგან ისეც არასახე იმ მამავს როგორ არ ცხენია რომ ამას იმეორებს და რა ეხა ვიცი მისმენს და მინდა უთხრა რომ რა თქმა უნდა მე დაგლოცავ მამაო ხო არ დაგწევი რომ გითხრა რომ მაქსიმალური პიარებაში რა თქმა უნდა დაგლოცავ და შენ ძალიან კარგად იცი რომ მე ის კაცი არა ვარ ეგ სისულელე თქვა იმეორებს და საერთოდ გავრცელებულია რო იცოდეთ რა თქმა უნდა იცი მე რო ეს სიტყვა წარმოვთქვი პატრიარქმა და ყველამ გავიცინეთ ანუ ეს იყო სახალისო სახუმარო თქმული პატრის დიდი სიხარულის გამო რომ პატრიარქი ჩვენ გვესწორა მაგრამ ყველაზე მთავარი რაც ამ კაცმა თხა მიწასთან გამასწორა და ასე შემდეგ გამორჩა ერთი რამ ესე იგი ბოლოს რო დადო ეს ვიდეო დაუწყდა პატრიარქის სიტყვის ამოჭრა გამიგე და ბოლოს მისი ეს გამოსვლა მთავრდება ამ პატრიარქის სიტყვით რომელიც ამბობს აი აქ იდგა პატრიარქი მაშინ რომელიც ამბობს რომ მამა ალექსანდრეს ახლა მე შორს ვალ ამ აზრისგან პატრიარქია მამა ალექსანდრეს ნაირი ნიჭიერი კაცი არ არსებობს და ესეთივე ნიჭიერი იყო სემინარიაში ესეთივე ნიჭიერია ეხლა კაცი რომ თათხავდა ამას ეს რო გამოგჩება ამას რო დადო წარმოიდგინე ესე იგი მერკვირაძე ივერი რომელიცაც არავინ არ იცნობს სემინარიელების გარდა და მაგის ნაცნობების გარდა თათხავს და მსოფლიოში ცნობილი ჩვენი უწმიდეს 68 წლის დიდი მატარებელი პატრიარქი ლოცავს და მაქებს ჩემო ძვირფას ეს რო იცოდეთ პატარებმა და ახალგაზრდებმა რომ ეხა მეორე ივერი მერკვირაძე რომელიც ხო მე როგორ არ ცხენიაო მოძღვარიც ამბობს და რომ იმას ვერ ლავეს მიწოდებსო ნუ ერთი წამოწდა მაგრამ მე კაი ვარიანტი უთხარ ჯერ ის მასზე არ თქვი მარტო ჩემზე ვთქვი რომ სიბერეში კაცი რო შეო ცოტა ვერ იმეთქი რა მაღაზია არ და ყველაზე კაი ვარიანტი იქნებოდა თუ სიბერის გამო დაგწამენ და ამ წინს ის მამა ყველაზე კაი იმიტომ სიბერე ნუ იცის რა ხო და რჩება დანარჩენი ორი თუ სიბერი არა როგორც მან აღნიშნა ეს რო არ არის მაშინ რჩება ორი ძალიან ცუდი რამ ერთი რომ დავალებას ასრულებენ რომელიც არის იუდას ცოდვა და მესამე ნუ ამაზე ნაკლები მაგრამ მაინც საზიზღარი შური ჩემო ძვირფასებო მეტი არაფერი ამ ივერი მერკვირაძე ამბობდა ესეთ რამეს სამშობლო და პატრიოტიზმი სულ არ წერია იმაშიო ქრისტიანობაშიო სახარებაშიო ჯერ გამიგვირდა მეთქი რა უნდა რატომ მე ჩემს მისამართით ამას რატომ ამბობს და იმიტომ ჩემო ძვირფასებო რომ მე ახლა სხვა გზა რა უნდა იფიქრო პატრიარქმა მე დამაჯილდოვა ამისით მცხვენია მაგრამ ნუ ახლა იძულებული ვართ ეს ვილაპარაკოთ ნუ იცი თქვენ დამაჯილდოვა სამშობლოსათვის თავდადებული წოდებით იცი თქვენ ხო სიგელი მაქვს ვინახავ დიდი სიყვარული ჩემს სახლში და შვილებს და შვილიშვილებს და შვილთაშვილებს ალბათ გადავცემ ამას ამ დიდებულ რა თქმა უნდა ეს მცხვენია მე ეს არ დამიმსახურებია და ამის მერე რაც პატრიარქმა ეს წოდება მომანჭა მცხვენია ჭამის ძმის და ყველაფრის ძილის ჯდომის და ასე შემდეგ როდესაც ესეთი ხო მე ნუ აღარაფერს ვამბობ რომ ცეცხლის გარდამოსვლას უარყოფენ და ასე შემდეგ ის მეორე მოდელი კიდე ერთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ნუ ჩემო ძვირფასებო იცოდეთ რა ხდება ეხლა ეს მერკვირი რა იყო ივერი ჩემს ამბობს სამშობლო სულ არ წერიაო ხო იცი კახეთს რომ მოპარა ვაშლები მეზობელმა მიტოს და რო შეხვდა მეორე დღეზე რა ვაშლები ვაშლები ესე იგი ესე დაემართა მე ჩემთან რა უნდა გაცოდა უცებ იძახის რომ სამშობლო სულ არ წერიაო ესე იგი ამის გამოა გამიგე რო იცის რომ პატრიარქმა ამ წოდებით დამაჯილდოვა და ვითომ აქ არცხლებს და ეს არაფერი ღვაწლი არ არის არაფერი არ არის სამშობლო საწერიაო ამას რო კაცი იტყვის ქრისტიანად მოგავს თავი სამშობლო საწერიაო საწერია და ბევრი დაგესხმებათ ეგრე თავს თქვენს და გეტყვით რომ პატრიოტობა სულ არ წერია იმაში რა ქვია წმინდა წერილში და დაიმახსოვრეთ და უთხარი რომელთა მიმართ ეპისტოლე მეცხრე თავი მეორე და მეოთხე მუხლები განსაკუთრებით სხვა ადგილებში წერია მაგრამ ეს განსაკუთრებით იქ პავლე ამბობს ნეტავ მეც არ წმედულიყავიო
გამიგე შეჩვენებული მე ყოფილიყავით და ჩემი მოძმე ისრაელი ან ჩემი სამშობლო ჩემი ჩვენ რო ვთქვა საქართველო ჩემი საქართველო ჩემი მოძმე ისრაელი არ წარწმენდული ხო რა უმეტესი ნაწილზეა და გამიგე ჩემი აი ეს ადეკი და მიაფარეთ და როცა ესე გეტყვიან უთხარით რომ აი თუ არ წერით სამშობლოს გაცდა სიყვარულის და პატრიოტული გაცდა მესამე წამდე აწეულ პავლემოციკულს აქ და ეხა ჩვენ რო გქონდეს ეს სულიერების დაბალდონეს უჩვენებს მოკლედ ესე დღეში ადამიანი რო დაბრმავდება შური ან ადამიანი რო მიიღებს რაღაც საშინე ანტიქრისტიანებისგან რაღაცა დავალებას აი ესე დღეში ვარდება მხოლოდ და მხოლოდ თავის თავს ამხელს ჩემო ძვირფას მე მოისმინე იმ მღვდლის გადაგება შემდგომ რომ გამოვიდა და თავს დამესხა ეხა უკვე პირადად და იმდენად შემეცოდა ჩემო ძვირფასებო იმდენად შემებრალდა ჩემო ძვირფასებო რომ იქ რო ყოფილიყავ აი ჩავიხუტებდი რა და ჩემი არ იყოს იმ მოტლები თავზე ვაკოცებდი აი მაგრამ ჩემო ძვირფასებო იქვე ეს სიყვარული და ის ხო იქვე ეხლა აქ შემოგზავნილი ხალხიც არის ხედავ მაგრამ არაფერი ძალიან კაი ვიყურებთ თელი საქართველოს ეხლა ჩემო ძვირფასებო მისმინეთ კიდე ერთხელ აი ესე ხო შემებრალა და ჩემი მოვალეობა როგორც ქრისტიანს რომ მიყვარდეს რა თქმა უნდა იქვე ამოანთხია გესმით რა მომავალ კვირას ანუ დღეს ალბათ თუ არ გამკვეთესო თუ რაღაცას აქვს იმიტომ რომ საპატრიარქოში დაიბარეს და თუ არ გამკვეთეს მოგიყვებითო მამა რაფაელის და ლაზარეს შესახებ გესმით მამა ლაზარეს შესახებ რა უნდა თქვა შემოძვირფასო ამ ადამიანმა არ ივერი სასაცილოა მამა რაფაელის შესახებ და ისა დაიბარეს რატომ ეხლა დაიბარეს რატომ ხო რო იცოდეთ რომ არ რამე არ დაიჯეროს იმადან დაიბარეს იმიტომ რომ მეუფე შიოზე ამბობს რომ პატრიარქობა პირდაპირ ქადაგებაში პატრიარქობა უნდაო და ბოევიკებად უნდაო გამოიყენოსო ვითომ მე მამა ისაკაძე და ჩვენ უამრავი მრევლი და ჩვენი ისა მე და ჩვენი მრევლები ასეთი არასწორია ეხა მე რო გადმოვდგე და ვთქვა იცით რა აი ქადაგებაში მეუფე შიოს უნდა პატრიარქობა და უნდა შეიკრიბოს ხალხი და გადმოაგდოს პატრიარქის ტახტი და თვითონ დგას როგორ შემოქმედა ჩვენ ნუ არასწორია კაც ხო ვიქნებ აი იმიტომ დაიბარეს საპატრიარქოში ჩემო ძვირფას ნუ მოკლედ ამით მინდა დავამთავროთ ერთი რამ თქვა კიდე და ამით დავამთავროთ ესე იგი ისინი რომ ქრისტიანები არ არიან მე ესე ვთვლი იმიტომ რომ ასეთი ბოროტების თხევა ქრისტიანობა არ არის ჩვენ ქრისტიანები ვართ და უნდა ვაპატიოთ მას ყველაფერი მაგრამ დასაჯელი უნდა დაისაჯოს ეს არის დაწყნარებული ქრისტეს ეკლესიაში საქართველოს გაშტოებაში საქართველოს ეკლესიის მართლმადიდებლ ეკლესიაში ისევ არევა და დარევა როგორც მაგელი ურევდნენ ადრეც საშინელება იუდას ცოდვის პოლია იცოდეთ ეს თქვენ იცოდეთ რაც შეეხება სპეკულიანტობას იმით რომ ზვიადისტი იყო ის და იმ სულიერო პირს და პატრიოტიკაცია რადგან სახელმწიფო მეცადა ყველა ვიცი ისურვე ბედნიერებას ასევე ილვერი მერკვი ბედნიერებას ღეგრძელობას ამ გულში და სულში რაც გაქვთ ეს ბოროტება აღმოგენთქიოთ და ქრისტეს გზაზე დამდგარიყავით და ჩავიხუტოთ ერთმანეთს და ვიყოთ სიყვარულში ჩემო ძვირფასებო როგორც ქრისტემ და ღვთისმშობელმა გვითხრა რაც შეეხება იმ წინასწარ იმ სიმბოლოებს და ერთ-ერთს ღრუბელი ჩემო ძვირფასებო დღითა და ღამით არ შორდებოდა ღრუბელი უდაბნოში ისრაელს ეს ნიშნავს იმას რომ დღე და ღამე ჭეშმარიტ მორწმუნესთან არის ღვთისმშობელი გამიგე აი აქ აქვს ერთი ხატი ათონისტის ფრესკული ხატი და ბერები ცუდად იქცეოდნენ და მეკობრეები მოვიდნენ რომ ბერები მოეკლათ და გაეძარცვათ მონასტერი და ღვთისმშობლის ფრესკულის ხატი ალაპარაკდა და ღვთისმშობელმა ბერებო ჩქარა ჭიშკარი დაგეტეთო და გადარჩებითო მოიტანეთ ეს მანუგეშებელი ღვთისმშობელი და
ამ დროს ფრესკულ ხატში პატარა მაცხოვარმა ხელი აწია და მიაფარა, რომ ნუეუნები ესენი ღირსი არიანო დაისაჯო. და ღვთისმშობელმა მოუკიდა ხელი, ჩამოწია და ისევ გაუმეორა და მართლაც მივიდნენ გადარჩენ ამით რომ ჭიშკარი დაგებას. გამიგეთ ჩემო ძვირფასებო და ეს ნიშნავს იმას, რომ ღვთისმშობელი მიფარავს ჩვენ დღითაც და ღამითაც, როგორც ღრუბელი. დიახ, ეს ხატია, მომეცი, აი ნახე. ღვთისმშობელმა უთხრა, შემდეგ ხელი ააფარა მაცხოვარმა პატარა, შემდეგ ჩამოაწევინა ღვთისმშობელმა და ისევ ესენი უთხრა ბერებს და უღირსი ბერები გადარჩენ. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი უღირსი ვართ და იმედი გვაქვს, დიდი იმედი გვაქვს ღვთისმშობლის მფარველობის. აი ეს როასია მიაქცევთ ალბათ ყურადღებას ახლა თუ ვინმე მარიცს წმინდა გიორგის ტაძარი ეს სულ ღვთისმშობლის მომენტებულად ღვთისმშობლის ხატებია როგორც საკუთრებში ისე გარეთ და ასევე ყველა ეკლესიას ჩვენთან არსებობს არ დაიწყოს დიდი ხატი გამოიწვია ეხლა მივიდივართ ბეთანიაში